1, 2, 3. მარტი, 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 ოხეს, მარტი. მოკლედ, ქალბატონებო, განსაკუთრებით ქალბატონებო. აი, მე ვიმყოფები ღვინის სამყაროში, ოღონდ მართლა აი ამ რესტორანს ქვია ღვინის სამყარო. გენერალ ასლან აბაშიძის 10 ნომერში გეპატიჟებით ყველას განსაკუთრებით როდის, რა თქმა უნდა, ქალთა დღეს, ქალთა დღე, ყოველ დღე ქალთა დღეა, მაგრამ 8 მარტს ნამდვილად ქალბატონების დღესასწაულია და უნდა მობრძანდეთ ჩვენთან, აი ამის შესახებ, ვინც არ იცის, აუცილებლად უნდა გაიგოთ. ნამდვილად მაგარი კერძებია, ნამდვილად კარგი გარემო, სუფთა გარემო, აი ამაში ყველაფერში დარწმუნდებით, 8 მარტს მოდიხართ ჩვენთან, რასაც გინდათ იმას უკვეთავთ. ჩვენთან არის ადგილობრივი კარგი მუსიკოსები, იქნება მოცეკვავეებიც, რა თქმა უნდა ვიქნები მე, გავათამაშებ ძალიან მაგარ პრიზებს, აი აქ ჩამოსხმულ ღვინოებს და არა მარტო, შეიძლება ყვავილებიც გავათამაშოთ, შეიძლება რა ვიცი, ვინმე საბედოც ნახოს, მაგასაც გავათამაშებთ, მოკლედ ძალიან ბევრი გათამაშება, ასევე ვიმღერებ ყველა რეგიონზე, არა მგონი არც თუ მარე მოვიდეს და არ იყოს ან ხულოელი, ან კედელი, ან შუახეველი, ან ქუგულეთელი, ან ბათუმელი, ყველაზე მაქვს დაწერილი სიმღერა, ყველაფერს ვიმღერებ, ჩაგეხუტებით, მოგეფერებით, გესიყვარულებით და თან პლუს ამას ერთი მაგარი ამბავი ის არის, რომ გაიცნობთ ამ რესტორანს და მერე მიხვდებით სად უნდა წახვიდეთ და როგორ უნდა შეირგოთ სხვადასხვა დღესასწაულები. ასე რომ 8 მარტს ელოდებით სად ღვინის სამყაროში. საქართველო ხო ღვინის სამყაროა, მაგრამ თურმე აქ ბათუმში, აჭარაში რესტორანიც გეიხსნა, რომელსაც ღვინის სამყარო ქვია. აღი ეხლა კი გავათვალიეროთ, აბა. ეხლა კი უნდა მივიდე ბართან. ესე იგი, გამარჯობა. კოქტეილი მინდა ნახე როგორი რა, არც Red Bull-ი ოდკა მინდა, მაგას ყველგან დავლევ, არც მოხიტო მინდა, მანავი, ჩხავერი, ცოლიკაური, მაი ყველაფერი ოურიენმა. მაინც ვიცი რომ აქ აკეთებენ და შაქარი ვაფშე არ აქვს. დოუშ. აი ხარ ძმაო. მოკლედ, მე ესე ტრადიციულად მინდა გაუმარჯოს ყველა ქალბატონს საქართველოში, საერთოდ ყველა ქალბატონს და მსოფლიოს ქალბატონებს მინდა გაუმარჯოს. დალოცვილები იყავით და ჯანმრთელად და ბედნიერად გამყოფოთ ჩვენთან ერთად, კაცებთან ერთად. მე ახლა მას დავლევ და ალბათ მომავალ 8 მარტს შევხვდებით. ახლა აი ქვევრს ხომ ხედავთ საათს, ა? მარტო საათი არ გეგონოთ. ქვემოთ არის ნამდვილი ქვევრები. და ამინდოდა მეთქვა. ესე იგი, 8 მარტს ეს ყველაფერი დაიწყება 7 საათზე. ანუ აქ. ეგე რა? ასე. აუ, ასე ტრიალებს ყველაფერი.